დღეს ხოთა შორის ჩვენ მქონდა ინფორმაცია ამ შესახებ, როდესაც პრეზიდენტის დაცვის სპეციალურმა სამსახურმა გააკეთა ზარი იმერ სამხარეო პოლიციის მიმართულებით, რომ ისინი ჩართულებდნენ პრეზიდენტის უსაფრთხოების დაცვის ღონისძიებებში, მიიღეს პასუხი, რომ პოლიცია პრეზიდენტის დაცვის ღონისძიებებში არ ერთვება. Ну, вообще, чепс ეს იყო მასშოკირებელი ინფორმაცია, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ თუკი პოლიცია საფრთხეა, რომ პრეზიდენტი ეს არის ქვეყნის კონსტიტუციის გარანტი, ეს არის ქვეყნის მთავარ სარდალი. Იგი არის ქვეყნის მოქალაქე და მოქალაქეების უსაფრთხოების დაცვა ეს პოლიციის და ზოგადად შინაგან საქმეთა სამინისტროს უზენაესი მოვალეობა. Ამიტომ დღესაც მოხდა, ალბათ გაცილებით უფრო ნაკლებ მასშტაბური ან საერთოდ განეიტრალებული იქნებოდა რო ყოფილიყო პოლიციის მხრიდან აქტიურობა. Მე საერთოდ არ შემიჩნია პოლიციელი მხოლოდ ფორმიან დაცვის სამთავრობო დაცვის თანამშრომლებს ხედავდი ან მერე როგორც მითხრეს იყო რამოდენიმე პოლიციელი რომელიც პასიურად იყო ჩართული ამ სიტუაციებში. Ჩემ და სამსახურს არ შემეძლია არც ამ ინფორმაციის დადასტურება, არც ამ ინფორმაციის უარყოფა. პოლიცია ჯობია პოლიტიკური განცხადებების მაგივრად, რაც გააკეთეს პრეზიდენტის დაცვის ღონისძიებებში არაჩართულობის გამო, იმერ სამხარეო პოლიციის უფროსმა. ჩაერთოს იმ თემებში, რომელიც მისი უშუალო მოვალეობა და თავისი საქმე გააკეთოს. Იმიტომ რომ ქვეყნის განვითარების გზა ნამდვილად არ დადის დაუცავ მოქალაქეებს, დაუცავ პარლამენტის წევრებს, დაუცავ პრეზიდენტს, იმიტომ რომ თუ ამას ქვია კოჰაბიტაციის პროცესი, თუ ამას ქვია ქვეყნის შენების პროცესი, მაშინ გარწმუნებთ, რომ დიამეტრალურად განსხვავებული მოთხოვნილებები, საჭიროებები და ზოგადად მისწრაფებები გააჩნიათ საქართველოს და ქართულ ხალხს. Ну, ძალიან სამწუხაროა ეს ფაქტი, რაც მოხდა. Ფაქტიურად ჩვენი პარტიის ოფისადაც იმყოფებოდა საქართველოს პრეზიდენტი და საპარლამენტო უმცირესობა. Მოხდა თავდასხმა, იყო შემოჭრის მცდელობა. Полиция аререода და გვერდზე იდგა, რაც აშკარა როგორც მინიმუმ თანაშემწეული გუნდება არის და გარკვეული რაოდენობა ქართულოსნების აქტივისტებისა საკმაოდ ისე ემოციურად ცდილობდა ზოგი გამოხატა თავისი უარყოფით დამოკიდებულება პრეზიდენტისადმი ჩვენდამი და ზოგიერთი უკვე ფიზიკურ საწოლაზეც არ ამბობდა უარს ფიზიკურ შეხლა-შემოხლაზეც. ეს იყო დაახლოებით 70 კაცის მიერ ქართული ოცნების ოფისის მაღალი რანგის აქტივისტების მიერ მოწყობილი ღონისძიება და ეს არ არის პრობლემა სხვათაშორის, იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანს აქვს უფლება მოაწყოს პოლიტიკური აქცია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ამ ხალხმა შეგნით ნებისით უნებლიეთ განახორციელა პრეზიდენტზე თავდასხმის მცდელობა, იმიტომ რომ მათ არამარტო აქცია მოაწყეს, ისინი შეეცადნენ შემოჭრილი იყვნენ შენობაში და რომ არა პრეზიდენტის დაცვის ძალისხმევა, ისინი აუცილებლად შემოიჭრებოდნენ შენობაში. Და რატომ გონია, რომ ისინი შენობაში შემოჭრის შემთხვევაში ცდილობდნენ პრეზიდენტზე თავდასხმას? იმიტომ რომ როგორც კი პრეზიდენტი წავიდა, მათ პრაქტიკულად ფიზიკური აგრესია გადაიტანეს პარლამენტის წევრებს.